და სალომე ზურაბაშვილის რეკლამი და პლაკატი რა თქმა უნდა დიხარ გადასატანი ყუთით. ჩვენა? ხო აბა რა? მე არ სამწირებია აბა. აგორ 48 წელი და გადასატანი ყუთით დადიხართ? ეს არის რეკლამა. ეს არის რეკლამა. ჩამოხსენით, ახლა მოვაშორეთ. წინდანაც და უკრიდანაც და მეორეთ რო დავინახავ ჩვენ მეგობარო, თელ ჟურნალისტებს დაგახვევ თავზე. არა, ჩვენც შენ რომელი დანახა? შენ ვის წარმოადგენელი ხარ? ბაქრაძის. მე რე ასე უნდა დადიოდე სალომეს რეკლამით, ბიჯო? არც მინდი ხედია, არც კი შეგიხედია, მანქანა გამოჩნდა. მანქანებს გავიგე, მაგრამ მანქანებს მე ამას არც არ ვაგზავნი ახლა, მაგრამ მეორეთ არ გააკრას. არა,